მოგესალმებით ყველას, მეგობრებო, ძალიან წყნარად ვეცდები, რომ ჩავწერო ახლა ეს ვიდეო და ამ ვიდეოს წერმე YouTuberებისთვის, იმიტომ რომ ხვალიდან უკვე საპატრიარქოს კართან მიხვილავთ ყველა და იქამდე ვიდგები იქ, არ მოვიჭრი ფეხს, მიუხედავად იმისა, რომ ზეგ ჩემი გოგონას დაბადების დღეა. ფეხს არ მოვიჭრი იქიდან, სანამ არ შეასრულებენ იმ მოთხოვნას, რა მოთხოვნითაც მე საპატრიარქოს კარზე მივარ. აქედან გამომდინარე მე YouTube-ში ვეღარ აკვირთა ხოლმე ვიდეოებს, იმ ლაიფებს, რომელსაც ჩავწერ, მანამდე სანამ საკითხი არ დასრულდება და არ შედგება ის, რისთვისაც მე იქ მივდივარ. აქედან გამომდინარე ყველა YouTuberი, ვინც ეხლა მიყურებთ, შეგეძლოთ მხოლოდ ერთი ხვალიდან ჩემი ნახვა თუ გინდათ და თუ გსურთ ჩემთან საუბარი, მოხვალ საპატრიარქოს კარის წინ სანაპიროზე და შეგიძლიათ იქ გამესაუბროთ, ან თქვენს კომენტარებს მე ვერ გავცემ პასუხებს. აქედან გამომდინარე ნებისმიერი ის მსმენელი, ვინც მე მიყურებს და ფიქრდება, მინდა გითხრათ რა, პირველ რიგში ვისაც ეხება დღევანდელი საქართველოში მიმდინარე პროცესები და ამაზე პასუხის გაცემა და ამაზე ხმის ამოღება, ეს არის ერის მამად წოდებული ილია მეორე. თუ ილია მეორე ამ საკითხებზე ხმას არ ამოიღებს, მაშინ ის არის ერის მოღალატე. და ვიღაც ვიღაცეები, რომ ფიქრობთ, რომ პატრიარქს ეს საკითხები არ ეხება და ტრაქს რო უწმენთ პატრიარქს, ხომ? პირველ რიგში ვისაც ეხება ეს საკითხები, არის ილია მეორე. თუ ილია მეორეს არ შეუძლია, მისი მოსაყდრე შიო უნდა ადგეს და ხმა ამოიღოს ამ უსამართლობის წინააღმდეგ, რაც საქართველოში დღეს ხდება. არა ერთი დღე, არა ორი დღე, არამედ უკვე ერთი კვირაა გასული, რაც საქართველოში ხდება ეს უსამართლობა და ეს უწესრიგობა და ეს უზრდელობა, რომელიც არ ვიცი ვინ რომელმა საზიზღარმა ძალებმა დაგეგმეს, მაგრამ ამის წინააღმდეგ თუ საპატრიარქომ ხმა არ ამოიღო და არ მიმართა თავის მრევლს, მაშინ ის არის მოღალატე. ისევ როგორც ერის კაცებს, ისევ როგორც იქ მდგომ ჯარის კაცებს ევალებათ გაითვალისწინონ ილია მეორის სიტყვა. თუ არ გაითვალისწინებენ ილია მეორის სიტყვას და ეს ილია მეორის სიტყვა ვნახავთ, რაც იქნება, თავისი გადაწყვეტილებით იქნება, მე მას არ ვუკარნახებ, რა უნდა თქვას, მან უნდა ამოიღოს ხმა ამ უსამართლობის წინააღმდეგ. თუ ამას არ გააკეთებს ილია მეორე, ის იქნება საქართველოს მოღალატე. ამ მოთხოვნით მე მივალ, ხვალ და დავდგები საპატრიარქოს კარის წინ ამ მოთხოვნით და კიდე სხვა მოთხოვნით, რომელიც მე მაქვს უკვე დიდი ხანია ილია მეორესთან მოსალაპარაკებელი. და თუ ვისაც გსურთ, რომ მე მიწოდოთ გიჟი, კი ბატონო, შეგიძლიათ მიწოდოთ, გიჟი ვარ, დიახ, სწორედ ამას რო ვაკეთებ, მაგიტომ ვარ გიჟი და გიჟები აღწევენ საერთო ცხოვრებაში რამეს. ჩლუნგი ტლუდა უმოქმედო ხალხი სახლში ზის კრესლოზე და კი იყურება ამ მობილურებში და იქიდან ისვის რეპლიკებს. აქედან გამომდინარე ნებისმიერი საქართველოზე გულშემატკივარი შემომიერთდება ან არ შემომიერთდება, მე ამის იმედით არ მივდივარ, რომ ვინმე შემომიერთდება, მე მივდივარ იქ ჩემი მხოლოდ ჩემი საკუთარი ძალების იმედით და იქამდე ვიშიმშილებ, სანამ ხმას არ ამოიღებს საპატრიარქოს პირველი კაცი ილია მეორე. და თუ ხმას არ ამოიღებს ილია მეორე და მაშიმშილებს იმდე ხანს, რომ გულის წასვლამდე, მისი სახე სწორედ მაშინ გამოჩდება სრულ ყოფილად, რომ ვინც არის, რაც არის და როგორი გული შესტკივა თავის შვილებზე. გასაგებია ალბათ, ხომ, რაც თქვი. პირველ რიგში ჩემი მეუღლისგან ავიღე ნებართვა და ჩემი მეუღლე მხარში მიდგას. გასტანს ეს 40 დღე, ვიშიმშილებ 40 დღე და სანამ პატრიარქს ილია მეორეს არ შემახვედრებენ, ვიშიმშილებ იქამდე. აი მაშინ ხომ მიიღებენ ყურად იმ ხმას, რა ხმითაც მივდივარ მე ილია მეორესთან.